სამხრეთ კავკასიის ქვეყნების გარემოს დამცველები არიან შეკრებილი ამ წუთებში თბილისში სასტუმრო რედისონში. საერთაშორისო კონფერენცია გიგლა აგულაშვილმა გახსნა შეხვედრაზე განიხილება ამ სახელმწიფოებში გარემოს დაცვის მხრივ არსებული ვითარება და პრობლემების მოგვარების გზები. აქცენტი კეთდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე შექმნილ მდგომარეობაზეც. ვასნობიერებთ რეალობას, რომ გარემოს გადასაჭრელად ჩვენ ყველას გვაერთიანებს ზუსტად გარემოს დაცვის პრობლემები, რომელთა გადაწყვეტა ხშირად პრაქტიკულად წარმოუდგენელია თანამშრომლობის გარეშე. ამ შეხვედრას განვიხილავთ ასევე ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიების დაცვაში არსებული ეკოლოგიური პრობლემების კონტექსტშიც.